Facebook platforma, რომელიც ქმნის მასალებს და რესურსებს განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებისთვისა და მათი ოჯახებისთვის და პლატფორმა განსაკუთრებულ ყურადღებას ანიჭებს, ასე ვთქვათ, ბავშვის ემოციურ, აკადემიურ და ქცევით მხარდაჭერას. აი ამ პროექტზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად. ელენე ბერაძე იქნება ჩვენი სტუმარი, მცირე ინიციატივების მენეჯერი და სოფიო ნადირაძე მშობლის კივრის კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. ჩვენთან ერთად მოგზაურობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ei da, când s-a cutrebit nișoavanii, am pandemii urpirobepși. Ძალიან ზოგადად გავაცანი მაყურებელს თუ რას გულისხმობს, რას მოიცავს პროექტი მშობლის კივრი და მოდით უფრო დეტალურად ვუამბოთ მაყურებელს, როგორ უნდა ჰქონდეს წვდომა და საერთოდ რა რესურსს თავაზობს ის მომხმარებელს. Მოგესალმებით. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ საერთოდ დროს უთმობთ ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ძალიან აქტუალურია პანდემიიდან გამომდინარე. კი ბატონო, ანუ დავიწყებ იქიდან, რომ მშობლის კივრის ინიციატივა, ანუ შექმნის ინიციატივა ეკუთვნის ჯანდაცვის სამინისტროს, შემდეგ უკვე ფინანსური მხარდაჭერა UKAID და UNICEF-ის მხარდაჭერით. Ასკოთ წარიმართა უშუალოდ ეს პროცესი. მშობლის კივრს მართავს მაგ ჯორჯია, რასამთავრობო ორგანიზაცია მაგ ჯორჯია და რას გულისხმობს, ანუ როდესაც ეს პანდემია გამოცხადდა და ჩაიკეტა, ანუ ასკოთ ლოკდაუნი გამოცხადდა, ჩაიკეტა ყველა ასკოთ განათლების მიღების, ნებისმიერი სერვისის თერაპიის მიღების საშუალება აღარ იყო. მშობლები დადგნენ დიდი გამოწვევის წინაშე, ხო, განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების მშობლები, გამომდინარე იქიდან, რომ შეიცვალა მათი დღის რუტინა, მათი ბავშვების, ასევე გაიზარდა მშობლის ფუნქცია მოვალეობა. კი ბატონო, კომპლექსურად უწევთ მათ აიღონ საკუთარ თავზე ეს პასუხისგებლობა. კი ბატონო, რამდენიმე იდენტობის შეთავსება მოუწია, ანუ იქ როგორც თერაპევტის, მასწავლებლის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ დაიხურა არსებული მომსახურებებიც და ხო, პრობლემა არის. სწორედ ამიტომ, ანუ მაგ ჯორჯიამ გადაწყვიტა, რომ შექმნა სოციალური, ასე ვთქვათ, პლატფორმა მშობლის კივრი, რომელიც ასე ვთქვათ, არის Facebook გვერდი. ესე სპეციალურად, ანუ მიზნობრივად აირჩა Facebook-ი, იმიტომ ყველაზე ხელმისაწვდომი და ყველაზე ხშირად გამოყენებადია, ასე ვთქვათ, სოციალური ქსელია და ყველაზე მარტივია ინფორმაციის მიღება საქართველოს მასშტაბით ყველა მშობლისთვის. და ჩვენ მთავარი მიზანი რაც არის, რომ დროული, აქტუალური და კომპეტენტური ინფორმაციის მიწოდებით მხარდაჭერა აღმოუჩინოთ მშობლებს. და რაც გულისხმობს ეს, რომ ანუ გვაქვს უნივერსალური მიდგომა, რაც გულისხმობს ინფორმაციის სხვადასხვა ფორმით მიწოდებას, მაგალითად მშობელს შეუძლია დაჯავშოს თავიანთ პირად კითხვებზე, რაც აქვთ, ან გამოწვევები, რასაც აწყდებიან ამ პანდემიის პირობებში, ერთ-ერთზე კონსულტაცია დაჯავშნოთ. ეს ერთ-ერთზე კონსულტაცია არის 40-წუთიანი უფასო კონსულტაცია, რომელიც შეუძლია მიიღონ ნეიროფსიქოლოგისგან, ფსიქოლოგისგან, ენის ადამიანყოლების თერაპევტისგან, ქცევის თერაპევტისგან, ნებისმიერი სხვა სპეციალისტისგან, ანუ ვისთანაც აქვთ კითხვა. ასევე შეუძლია მოუსმინონ პირდაპირ ჩართვებს Facebook-ის ონლაინ ჩართვებს, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორც ბავშვის განვითარების ექვსივე სფეროდან, ასევე სამედიცინო კუთხითაც მოყვოთ სპეციალისტები, ანუ მშობლების ნდობას ვინც იმსახურებენ, ყველაზე ასე ვთქვათ კომპეტენტური, აი ავტორიტეტული სპეციალისტები ვინც არიან და ვიცით, რომ ინფორმაციის სანდოობის ხარისხი ან მაღალია ამ შემთხვევაში და ვაწვდით ინფორმაციას. ასევე გვაქვს ესეთი სერვისი, რომ 24 საათის განმავლობაში თუ მშობელს გაუჩნდა რაღაცა კითხვა და ამ დროს არც პირადი კონსულტაცია არ დაუჯავშნია და არც როგორც პირდაპირ ჩართვა არ არის, ასეთ შემთხვევაში შეუძლია ჩვეულებრივად მოგწეროს კითხვა და შესაბამის სპეციალისტთან, ასე ვთქვათ, მედიატორის როლს ვასრულებ, შესაბამის სპეციალისტთან რეფერირების პროცედურას ვამოგზავნებთ. თქვენთან მომდევნო კითხვა მექნება ამ კითხვებთან დაკავშირებით. ყველაზე ხშირად რა კითხვები ისმის მშობლებისგან აი ამ პანდემიურ ვითარებაში, რა აწუხებთ მათ, რაზე აკეთებენ აქცენტს, მაგრამ მანამდე მინდა ვისაუბროთ თქვენს Facebook გვერდზე, პლატფორმაზე, რომელიც დავათვალიერე რეგულში გულდასმით და დამჩაშტაბეჭდილება, რომ ესე წინასწარ დასახულ სტრატეგიას მიხვება, ანუ კითხვებს პასუხობს, ან კითხვებს ალბათ იმ კითხვების ნაწილს, რომელიც ისმევა ხოლმე ეგრეთ წოდებულ ინბოქსში, პირად შეტყობინებებში. საინტერესოა, რა ხაზს მიყვებით, რა გამოწვევები ის წინაშე დგას დღეს ეს ჯგუფი განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვები და მათი მშობლები და როგორია თქვენი სტრატეგია? კი ბატონო, სოფომ უკვე ის მიხედვით ქმნით, ასე ვთქვათ, შიქთავს კონტექსტს. კონტექსტი გასაგებია. სოფომ უკვე აღნიშნა ის პრობლემები და გამოწვევები, რის წინაშეც დადგა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები და შესაბამისად ჩვენი ორგანიზაცია პირადად იღებდა ძალიან ბევრ
კითხვას, როგორ ემართათ ბავშვის ქცევა, მაგალითად, რა აქტივობებით შეიძლება და განევითარებიათ ესა თუ ის უნარი ბავშვისთვის. Და ემოციური მხარდაჭერა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე მშობლებისთვის. Ჩვენი აზრით, შესაბამისად, აქედან გამომდინარე, დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და ჩვენი Facebook გვერდი სწორედ დაგიტოვებთ მაგ შთაბეჭდილებას, იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ვცდილობთ მიუყვეთ და დავგეგმოთ და წარმოვადგინოთ ის ინფორმაცია, რომელიც მშობლებისთვის, სპეციალისტებისთვის და ბავშვებისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო. Ჩვენ ყოველდღიური 24 საათი თითქმის მართლა კითხვა პასუხის რეჟიმში ვართ. ვცდილობთ, რომ ზუსტად ის ინფორმაცია ამოვიღოთ იქედან და გავამახვილოთ ყურადღება, რაც ყველაზე მეტად ჭირდებათ. Ეს არის ქცევის მართვა, ემოციური მხარდაჭერა მშობლისთვის, იმის გაგება, რომ მარტო არ არის და ვიღაც მას მხარს უჭერს და მის გვერდით არის და აქტივობები, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. Როგორც სოფო მახსენა, მშობელი გახდა დამაკავშირებელი ჯაჭვი, ასე ვთქვათ, ბავშვსა და სპეციალისტებს შორის. Მიუხედავად იმისა, რომ ყველა სერვისი გადავიდა მალევე ონლაინ სივრცეში, ძალიან რთული გახდა ამ ყველაფრის მართვა. სპეციალისტისთვისაც რთული აღმოჩნდა და მშობლისთვისაც. Და სწორედ აქ ალბათ გამოჩნდით ჩვენ იმისთვის, რომ ეს პროცესი ცოტათი კიდევ უფრო გაგვემარტივებინა. Და ჩვენი პროექტის ყველაზე დიდი ხიბლი არის სწორედ ის, რომ ვცდილობთ საჭირო, დროული და მარტივი ენით ასევე გადმოცეთ და მივაწოდოთ ჩვენ საჭირო. Რომ გერთვებით და ალბათ ისიც, რომ დღესდღეობით დამეთანხმებით არის იმის პრობლემა, რომ გვიჭირს და არ ვსაუბრობთ ჩვენი შვილების დიაგნოზზე. ჩემს გარშემოც არიან ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც თავიანთვის ინახავენ ამ ინფორმაციას და პირიქით, რაც უფრო მეც ვილაპარაკებ და რაც უფრო მეც გაუზიარებ, სწორი ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და თქვენ სწორედ ამას უწყობთ ხელს. Cu principiul ce eram gaiet să cîi desu cu pasuri, ce mi-e da smul și cîi tuas razi a câte bine met accent. Modul tui sau brot nimaze rogarda zoga de informații să romelist cu un accent, cu un zgurzi a seve monchmare belit a ați de baset cu atcovel triur ce webs, savarji și webs, sahși gamu ketili, adamiane bistui sa irti ori magaliti mai zrobit. Კიბეთ, ანუ ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ესეთ მიმართულება, როგორ გავაკეთო ვიდეო ტუტორიალები, რომელიც ანუ გადაღებულია, თქო, სახლის პირობებში, გამომდინარე იქიდან, რომ каранტინი იყო და ვერ მიდიოდა პროფესიონალური გადაღების სივრცეში. ესეც არის სპეციალისტების მიერ სახლში არსებული მინიმალური რესურსით, როგორ შეიძლება, რომ მშობელმა იმუშაოს ბავშვთან, იმისათვის, რომ დროც რაციონალურად განმავითარებელ, ანუ განვითარებისთვის, ასე ვთქვათ, აქტიურად გამოიყენოს, ხო? Და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ასეთ დროს, ანუ გარდა იმისა, რომ ბავშვს ვეხმარებით, ასევე მშობელი, ანუ ასე ვთქვათ, პანდემიის პირობებში რაც გამოიკვეთა და მშობლის კვირმა რაც ერთ-ერთი დახმარება გაუწია, ის რომ მშობელმა უკეთ შეიცნო ბავშვის განვითარების პროცესი, მათი ძლიერი და სუსტი მხარეები, იმიტომ რომ იქამდე მიიყვანენ სპეციალისტთან, სპეციალისტი მუშაობდა, მერე წამოიყვანენ. კი ბატონო, იყო ჩართულობა, მაგრამ როგორც ასეთი, რომ საკუთარი თვალით შეეხედათ ბავშვის განვითარებისთვის და მასში არსებული რაღაცა გამოწვევებისთვის, აი ამაში დაეხმარა, ასე ვთქვათ, პანდემია, სარგებელი ის იყო პანდემიის და ასევე ის, რომ მშობლის კიბი, რომ აქტიურად ჩართო ბავშვის განვითარების პროცესში და ასევე დავამატებ, ანუ როგორ იქნება ჩვენი კონტენტი, ეს არის, რომ პირველ რიგში მივყვებით ბავშვის განვითარების სტანდარტს, ანუ სტანდარტის მიხედვით, ანუ არ გვინდა რომ გამოგხდეს ასაკობრივი ნორმის მიხედვით, რომელ სფეროში რას უნდა აკეთებდეს ბავშვი, ასევე მშობლის მხარდაჭერის სისტემა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში, აი რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობთ იმაზე, რომ მშობლებს ვესაუბროთ და ნორმალიზება მოახდინოთ იმის, რომ ბავშვის დიაგნოზის საუბარი არის ჩვეულებრივი მომენტი. ეს არ უნდა იყოს სტიგმატიზაციის, ეს არ უნდა იყოს დისკრიმინაციის, ეს არ უნდა იყოს რაღაცა თითის გაშვერის რაღაცა საბაბი, ხო? აი ამ მიმართულებით ძალიან დიდ ყურადღებას ვამახვილებ. სწორედ ამიტომ გვაქვს მშობელი მშობელს ერთი ესეთი მიმართულება, როდესაც მშობლები თვითონ უწევენ მშობლებს კონსულტაციას, რომ დაეხმარონ, ანუ იდენტიფიცირებიდან ბოლო პროცესში სამდე, ანუ სხვა თერაპიებამდე, როგორ დაეხმარონ ერთმანეთს. Თათო, აუცილებლად ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ დაინტერესდეს. კი, აუცილებლად გავუმეორებ მაყურებელს, არსებობს უკვე ასეთი პლატფორმა, რომელსაც მშობლის სკივრი ჰქვია, ეს არის მაგ ჯორჯიას, არასამთავრობო ორგანიზაცია მაგ ჯორჯიას პროექტი, პლატფორმა, რომელიც ქმნის ძალიან საინტერესო და საჭირო რესურსებს, განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის. ეს არის რესურსები, რომელიც მიმართულია ბავშვების აკადემიური თუ ქცევითი
მხარდაჭერისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ ელენე ბერაძე და სოფიო ნადირაძე, ადამიანები, რომლებიც ძალიან კარგ და საჭირო საქმეს აკეთებენ. დიდი მადლობა თქვენ და წარმატებას გისურვებთ.